გამარჯობათ ყველას, მე ვარ პოდკასტის მომხმარებელი ან პრო და ამ გაკვეთილში მე გასწავლით თუ როგორ გავაკეთოთ ლამაზი სტილი, პროფესიონალური სტილი. ასეთი გაკვეთილი უკვე იდო საიტზე, მაგრამ მე ბოდიშით რაღაც ხმა დამიწვრილდა უცებ და შევიცვლი ისევ უკაცრავად. ესე იგი, გავაკეთოთ ახალი ფაილი, new, ბექგრაუნდი ორჯერ დავასკაპოთ. შევიდეთ ორჯერ დაწყებით ლაიერის ეს სტილში. უკაცრავად, ისა ჯერ ის არ გამიკეთებია, ტექსტი უნდა დავწეროთ რამე, მაგალითად, unpro ჩემი ნიკნეიმი, თუ სწორად ვამბობ უკაცრავად, და შემდეგ შევიდეთ ორჯერ დაწყებუნებით ამაზე, ამის სახელში. ეხა გრადიენტი გავუკეთოთ ამას, პატერნი არ გვინდა, სტროქეც არ გვინდა, ბეველ ენდ ბროში გვინდა, ეს გვინდა, ამას მივცეთ. აი, რაც უფრო ლამაზი იქნება, მით უფრო კაია. ასეთი გაკვეთილი დევს უკვე ჩემ საყვარელ საიტზე, ტუტკასტჯიზე, მაგრამ მე მინდა უფრო სხვანაირი სტილის გაკეთების გაკვეთილი დავდო. ესე იგი, inner shadow, სხვადასხვა ეფექტები ესენი დამოღამობა ჭირდება, უბრალოდ, აი ეს როგორ ფერი მოუხდება რაღაცა, აი ესეთი უფრო ლამაზი იქნება შადოუც გავუკეთოთ inner 50-ზე დავაყენოთ, უფრო პატარა იქნება shadow. ეხა გრადიენტი არის დაქანება ეს ფერის თვითონ, ეს გავუკეთოთ ლამაზი და აი ასე დავაქანოთ. ეგი, აი ეს ლამაზია ძალიან. მე ძალიან მომწონს ესა. თქვენ თუ არ მოგეწონათ, რამე პრობლემა გაქვთ, დაწერეთ კომენტარების სახით. მე გავითვალისწინებ ამ კომენტარებს და ისა შევეცდები, რომ უფრო კარგად დაგიხსნათ ყველაფერი. შეიძლება აქედან არ მოგეწონოთ, არ მოგეწონოთ ამ გაკვეთილიდან, აი ისა, ამ გაკვეთილი, ეს გაკვეთილი არ მოგეწონოთ ჩემი ახსნილი, მაგრამ მე შევეცდები, რომ უფრო კარგად დაგიხსნათ ეს გაკვეთილი. ბოდიშით რაღაც ცოტა დავიბენი, ჩემი პირველი გაკვეთილია და დიდი ბოდიში და ოკეის მივცეთ, აი ეს და გვავიწყდა და აი ეს სტილი უკვე ჩვენი გაკეთებული სტილი, შეგვიძლია აქედან შევინახოთ new style და ოკეი და ეს სტილი ჩვენი ჩაჯდა, აი აქ ჩაჯდა, აი მაგალითად ეს სტილი რო გვაქვს მიცემული, აი ამას გავირჩევ და ეს ლამაზი სტილები გვექნება, უკვე შენახულია ეს Photoshop-ში და თუ რამეს ვერ გაიგებთ, რაც წინათ მოგახსენეთ, ის გაითვალისწინეთ. ისა წინასწარ დიდი მადლობა ტუტკასტის ადმინისტრაციას და მოდერატორებს, თუ სიახლეს გამომიქვეყნებენ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. კარგად ბრძანდებოდეთ.